გამარჯობათ მეგობრებო, დღეს ჩვენ უყურებთ კომედიის შოუს. აი ისეთი ახალია, აი ერთი საათის წინანდელია რა. და აი ჩემი აზრით ბევრს არ აქვს ნახული და აი ეხლა ჩემ არხზე ნახეთ. დავიწყოთ. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. ნაკეთი ნომერი 45, სილქნეტი 345, ახალი ქსელები 345, მარტივი 45. აუ ვასკა ბიჭო რა მაგრა მომენატ რატო? მაგარი კაცი ბრუნდება იმენა ქვეყანაში შენ. ბიჭო ერთი 10 წელია ეგ იმენა სარბენათაა ხო ევროპაში და შენ ბომბას ფიცავა გაპარსავდა ეგ გახსოვს ბიჭო რა ხელი ქონდა სადაც და ისე მოხსნიდა ვაფშე ვერ გაიგებდი ბიჭო. ჯერ შეხედულებაც ეს გადაწეული თმები უკან რაღაცა ეს ტყავებში სულ რო შეხედავდი შეგეშინდება შენ ბომბას ფიცავას. მენეც რო ისე რავ და გადაჭრილი ბოთლით და რაღაცა. ეგ პათოლოგი მაგარი. აა მუშტებს რო უტყავდა ხოლმე ეს კედელი. აუ ბომბას ფიცავა. აუ რას უზავდა იქ ხალხს ხო ვიცი ეგ ჩემი აი მე რეკაშეტი შენც ბომბას ბიჭო ეხა აქ რა ვიცი რო ჩამო შეიძლება ეგ მერე ისევ დაგაზოს და ხო ხვდები აქ რა გააჩერებს რა მაგას შანსი არ არის რა. რა ვიცი ტიპი რა მაგარი კაცი. ბიჭო ნახევარი საათის წინ ჩამოფრინდა მაგის რეისი და სად იქ ბიჭო ეხა ეგ პასპორტ კონტროლი და ხო აზე ხარ, ეგ ისეთი როჟაა და ისეთი მორდა გვინ გამოუშვებს ეგრევე შეჭება მაგას იმენა გაწურავენ ბოლომდე გაშმონავენ და რაღაცა არა. ვასკას სიმონ რა მაგრა იმედია შენ ბომბას ფიცავა არის საქმე და რაღაცეები იქ რაც გააკეთე აქეთ არ ექნება წამოღებული და ის შენ რო იყო თორე ხო აზე ბაზარი არა. ბოდიში დეი და ხურდა არა მაქვს რა. აუ იმენა შენ ძმობას ფიცავარ ვოლკი ვასკა იმენა აი მეცოდებიან იმენა ის ტიპები ვისთანაც არის ძმა. რა დეიდა შეჩემა? ვაუ ვასკა თო ვასკა ვარ ო რა ვარ შეჩემა ნო რა შვებით ბიჭო როგორ ხართ მომენატრეთ ო? ხო აი 15 წელია თბილისში არ ყოფილვარ ნო. გეტყობა ვასკა თო. ჩვენც მოგვენა რა ვასკა. რავი ბიჭო ცოტა რაღაც ვარჯიში დავიწყე რაღაც ცოტა. აუ ბაზარი არ არის. არაფერი ისეთი რა. ბიჭო ბიჭები ბიჭები გველოდებიან უბანში რა ვიცი. ხო გავიდეთ მერე ვსო უკვე ერთი პატარა ხელი ჩანთან დამჭა იმას ავიღებ და შუ გავგაზოთ. არა არა ვასკა ისა ვერ წაგიყვან ეგრე უბანში შენც ხო ხვდები რა. რას ქვია ვერ წამიყვან. ბიჭო მაგ თმებით რა მაგ თმები ჩეჩემა რა თმები ვერ გავიგე. ბიჭო საყურის თემაში რა შანსი ხო ხვდები. საყურე ბაზარი არ არის მოვიხსნით უგინეს საყურე რა ევროპა ბიჭო როდის უნდა გამოხვიდეს ბიჭო. რა იყო ბიჭო ევროპა რა იყო შეიგნეთო საყური არაფერი არ არის აი ფერადი ზედაც რავი რა. წითელი და იმი ჭრელი ზედით რანაირად მიგიყვანო უბანში ბიჭები გველოდებიან ბესედკაში რაღაცა სუფრადად ვიჯენია ვასკა ჩამოდისო და ეს რა გიკეთია ძმობას გაფიცებ. ეს რა არის და ნაუშნიკებია ბიჭო მუსიკას უსმენდი რა რა. რატო პატარა არ ყოფნის თუ რა არის ეგ? ბიჭო ამაში კაი ბასები მოდის და საკაიფოა რა. ბიჭო ანუ ვასკა რა თემა არის შენ ახ დიდი ხანია წასული ხარ სიმონ ხო აზე ხარ და ჩვენთან რაღაცეები შეიცვალა რა კაცი კაცია ქალი ქალია ხო ხვდები და რაღაც რავი რა. ხო რავი მაგ ზმანით შენ კაცი არ დადის ჩვენთან რა. აი ძმობას გავიდა ბიჭო გამოდით რა იმ კაი 92-ში წავედი ხო? იმის მერე რამდენი წელი გავიდა თო? ხო მერე რა მერე რა მერე და გაიხადე შავი ჩაიცვი ბიჭო ადამიანი რაღაცა ვასკა თო ბიჭები უნდა ვნახო და რა ვიცი მე რა არის თო შენი გასაპრანჭად იყავი თუ მოსაპარად იყავი რანაირად ჩამოხვედი მაგ რაღა და ისე ღადაობა ყოველთვის იცოდი. ხო ვასკა ხო ღადაობა იცოდი მაგრამ რა ვიცი ვასკა იმენა. ანუ თმის ფერი არ მოგწონს ხო? რა თმის ფერი არა თვითონ თმაც რა ვიცი არც ფერი არც თმა არც ბიჭო რაღაცა რატო გადაწყვიტე ანუ ეგ თემა რა გეტყვი მე კაროჩე საქმეზე რომ მივდიოდით კამანდა ხო. მივდიოდით კაროჩე საქმეზე და იქ რაღაც პარიკი უნდა მეყიდა იქ მერე მილირება უნდა გამეკეთებია თმის რაღაცა ჩალიჩი იქ გრიმიორს ფული გადაუხადე რომ ვინმე არ მიგდოს კამერებში რაღაცა და მერე კაროჩე შენი იღბის თემას იძახი ხო შენი იღბული რო უნდა ვიყო რა ეხა ჩემი თმებით ყველა მიცნობდა რა. ხო ხო. კაროჩე სანამ ბაიძე რაღაც დვიჟენია იქნებოდა რაღაც ეგ რაღაც ესე შენ მერე კაროჩე ისე დავამუღამე კაროჩე რომ მეთქი რაღაც ვდიო ამათ მარე მეთქი დავაი და ჩემი ფულსიხდიდი თემაში ხო? ხო და ჩემი თმებით რა კაროჩე მეთქი დავაი მილირება გავუშვებ და ჩემი თმები მაქვს რა ძმა რა ეხა რა და მერე ანუ რა ეხა მიხდება შეჭემა რა. აა ბაზარი არ არის. ბიჭო აქ ეგ რა ამინდებია მართლა ხო ბიჭო მარტი არა არეული ამინდები ერთი კვირას უცვნები რა. აუ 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 რა ხდება თო? ბიჭო, კერატინი მაქვს გაკეთებული თმაზე და ჩამომერეცხება ვაფშე. ვაფშე არ უნდა ჩამოსულიყავი. წვიმების მერე მაინც ჩამოსულიყავი, მაგრად ეხავს. ვასკა, შენ მომისმინე რა, მოგვიყევი ეხა რაპონში იყავი და რა. აუ ბიჭო, რაპონში ვიყავი, არ იცი თო, მაშინ აუთისებელი მიწები იყო ძმა, 91-ში რა ვიცი, თუ რამე იყო მოსაპარი მოვიპარე თუ რამე, არ ვიცი, მოსაპარად. მოსაპარად. მოსაპარად იყავი. მოსაპარად ჩავიდა და ქართველობა მოპარეს ტიმს. აი ბაზარი არა არის. წავა რა. რა გაჭაობს იმო, არ გაგიტყდეს. ჩვენი ხურებები მომენახე. ეხა შენ რო სარკე ჩაიხედო, რომ სარკე ვინ არის ყველაზე ლამაზო ფიფქია ვინ ჩემ ეგრევე ეტყვი. შენო იასნია რა იყო რა. აი არ გაუტყდეს. აი არა ვასკა როდის უნდა გამოხვიდეთ ბიჭო ამ რაღაც ქვაბულიდან ბიჭო შავები რა ჩაიცვი რა საკაიფოდ ფერადად ბიჭო თმები შეიღებ ვაფშე აი რაღაც იტასავ. ბიჭო რაღაცა ისე როდის უნდა გამოხვიდეთ ტიპი მეუნება იმენა ვოლკი გავუშვით და ფარშევანგი ჩამოვიდა და შეიცვალეთო მე მეუნება. შეცდომას მიცავარ იმენა. როცა ძმები ხართ ეხლა და გაგიტარეთ მაგას ძმები რო არ გაგიტარებით ბიჭო. ბიჭო რაღაც საჩუქრის თემაზე რაღაცა რა. საჩუქრები ჩამოგიტანე. აი ეგრე რა მერე გადადი რა იმენა კაი რაღაცა. აი რა მაგარია. ნიღაბი ხო იმ დავალებაზე რო წახვალ და რაღაცა ე მოსაპარა. ეს ესე გაიკეთე ჩამოწევ ძმა და აა ხე მაგრამ ესე რო ვერ ხედავ მერე რანაირად. რაცი ეხლა და აი ეს ნახე თო. იმინა ძალიან მაგრები ჩამო რამე იარაღი ეს ხელის კრემია ძმა. ეს იღლიების არის ძმა. და ეს არის, აუ, ეს არის ძალიან მაგარი, სიმონ, ეს არის რო იბანავებ სახეზე დამატენიანებელია წვერის, სიმონ, ეს შენ გამოგადგება. შენ გენა. ძალიან მაგარია რა, სიმონ, რა. ამაშიც არის შენები რა კიდე რა. ბიჭო, მზითვებს გვატან თუ რა ვათხოვებ თუ რა? რა ვიცი, საშუქარია თუ მზითვები მართლა რაპონში. კაი, კაროჩე. ეს ხელის კრემი რა იყო რა? რა ხელის კრემი, ხო რა იყო? ხელის კრემია ძმაო. კაი, მომისმინე ეხლა. წავიდეთ უბანში. ბიჭები გველოდებიან ძმაო. კაი სამწვადებ რად? ო. კაი ჩაქაფული გაკეთდება. კაი, მომისმინე, ეგ ხო. აქ სანამ წამო რა სიგარეტი მოვწიოთ, რომას გავიდეთ რა გარეთ სიგარეტს. აუ მე არა ძმა, მე არ ვეწევიდო და ვაფშე. ბიჭო, ბიჭო, სიგარეტს არ ეწევი ბიჭო? არა ძმაო, რა სიგარეტს დაორბივ. არა ძმაო, რა კაიფო, წამო დაგახვედრეთ იმე. ძმაო, ჯანსაღი ცხოვრებით ვცხოვრობ ძმაო, რას სიგარეტს ვეწევი? ვა, დალევის არც მოსაწ დალევა, ჰა, დიდი წყალი დავლიო, იცით ლაიმით რა. ო, ბიჭო, მაგარი სამწვადე და რაღაცეები ბიჭო, ძალიან კაი კიშკები გაიშიჩე. სამწვადეც აღარ ძმაო რა, მე ხო ვეგანი გავხდი რა. რა გახდი? ვეგანი ძმა. ეს ვეგანი რა? ვეგანი, ანუ ხორცს არ ვჭამ რა ძმაო, რა ვაფშე არ ვჭამ ხორცს. რა მამენტ ახლა ჩვენც არ ვჭამთ ხოლმე რა, პაპრაზნიკუ რა. ხო, არა, ეგ ჩვენც ვეგანები გამოვდივართ, ხო? Всем здорово! Сегодня вам покажу, как ვახ, კაროჩე. ბიჭო, რა შვებია და კუსოკა სად არის? უბანშია ისე? ბიჭო, უბანში არიან, კუსოკაც ყველა, ძმაო, წიპაც უბანშია, წეროც უბანშია, იმე რა ხო, ყველა მოკლე კოსტა ძმა, ყველა უბანშია. კოსტა მანდ არის მოსული. მოკლე რა. მაგან კბილები ჩაისვა, რაღაც პრობლემები ქონდა. ათლეტი გურიც იქ არის, ძმაო, იმე. იქ არის ათლეტი გური. შენც აუ, ჩემი მთელი უბანი. ბიჭო, კაი, მომისმინე, ეხა წავიდეთ მაშინ, მაგრამ მანამდე ბაზარში გავიაროთ რა. ბაზარში რა ხდება ბაზარში? ბიჭო, ხო გაგიგია სადაც ჩახვალ იქაური ქუდი უნდა დაიხურო და შენ ქუდიც საყიდელი გაქვს, ზედაც შავარი. აუ, გადაოვიდ მართლა. აუ, მომენატრა რო ჩემი გადაო. არ არის პრობლემა, ბიჭო, ისა დაბურული იმით წავიყვანოთ რა, შუ შენ მანქანით და ვერ დაინახავ ხო, რა. ბიჭო, რა არის, იცი, სანამ გავალ, ძმობას გაფიცე, პროსტა რა. არ ვიცი, თვითმფრინავში გამომიჩნდა ძალიან კანი რა. ხო. ხო და დამატენიანებელს მე იმას ვიზამ, რა ქვია და გავიგეთებ და თქვენ პროსტა რო რა ქნათ, იცი, რომ მომეხმაროთ, კაი? ბიჭო, მე ვერ მოვკიდებ ხელს მაგას, შენ ძმობას მიცავარ, შანსი არ აქვს. აგერ ეს მოდი, დამატენიანებელი აგერ ეს მოკიდებს ხელს რა არის ახლა? ხო და მიეხმარე, მე რა მივეხმარო ძმა. აი ბიჭო, რა გახვეწები რა ევროპელები არა ხართ ბიჭო. ხო და შენ თვითონ გაიკეთე ძმაო, თუ ხარ ევრო, არ არის ბიჭო, მაგას მაცადე ერთი რა შვება შემახე. აუ ჩემი ღმერთო რა კაროჩე. რა კარგად იცის ბიჭო, წყლები. იმენა გრუზინები ხართ, რა უნდა გავაკეთო? ეს იმენა. გაიყო ბიჭო რა, გაიწი ერთი იქით რა. კაი. ისწავლეთ ბიჭო რა, რომ საქმეზე რო წახვალ ეს ნიღაბი ხო გიღიზიანებს კაცს. ბიჭო, ანუ შენ საქმეზე მაგ ნიღბით დარბოდი? არა ძმაო, ნიღაბს მოვისვი და მე ფუ ჩემი. წამო რა, ბოდიშ, წამოდი რა. არა ეგ არ არის ვასკა შეძმობა. კაროჩე ევროპაზე რასაც ამბობენ, აგე თუ არ არის მართალი ძმაო. ზუსტად, აი ევროპაზე რასაც ამბობენ მართალია. რა არის მართალი? და გათხოვებენ ძმაო, იმენა ჩამოხვედი გათხოვილი, ჩამოხვედი აქ. გაგიშვი კაცი და ჩამოხვედი გათხოვილი კაცი. რა არის? აი დედას მიცავარ, კოსტას არ უნახი ხარ 15 წელია ძმა. აი პროსტა რანაირად უნდა დაენახო. არ ვიცი ძმაო, შენ ძმაო ეგრე უბანში ვერ მიგიყვანს მართლა. ბიჭო, არა, აკრიფავს კანი ტენიანობას და მოვდივარ, მიდი ტაქსი გააჩერე რა. რა ტაქსი ბიჭო, მანქანითა ვარ და ჩაბურული შიშები აქვს ვერ დაგინახავს ვერავინ, მაგრამ ეგრე მანქანიდან რანაირად უნდა გადმოხვიდე ძმობას გაფიცებ რო. წამოდი რა, კაროჩე რა. აუ ბიჭო, ისე მართლა რომელი საათია თო? ბიჭო, რა 7-ია რა. 7-ია უკვე, აუ 7 და 8-მდე ძილი მიწევს თო. დავაი წავედი. აუ მოდი წამო რა ძმობას გაფიცებ. ძილი გიწევს? ხო ბიჭო, საღამოს თუ არ დავიძინე ძმაო, დილით ხუთზე ვაფშე ვერა ვარ რო. ყველა ვარიანტში უნდა წავუძინო. იპოვე ჩვენი არხი შენი ტელევიზორის პულტზე. მაგ მეგობრებო, დღეისათვის მხოლოდ ეს იყო მეგობრებო, რავი ძალიან სასაცილო იყო. აი იმაზე მეცინება რა ქვია, ანუ ვოლკი გაგიშვიო და არა, კაცი გაგიშვიო და გათხოვილი კაცი ჩამოხვედიო რა. მაგი იყო სასაცილო. და მეგობრებო, თუ მოგეწონათ მეგობრებო ვიდეო და ლაიქით ჩემი არხი და გამომიწერეთ. ნახვამდის.